გამარჯობა, მე გიორგი ვარ, ბიოგრაფი ლივინგის უძრავი ქონების მრჩეველი. ჩვენი პირველი პროექტის საკენი ვაჟა ფშაველას გამზირზე შენდება. მშენებლობა სრულდება 2026 წლის ბოლოს. ბინების 75%-ზე მეტი კი უკვე გაყიდულია. და რაც მთავარია, საკენში ბინის შეძენა შეგიძლიათ პირველადი შენატანის გარეშე ერთიანი გადახდის ბაზრით. ასევე თქვენ შეძლებთ მხოლოდ 20%-ის განაწილებას მშენებლობის დასრულებამდე. 36 სართულიან პროექტში პირველი 7 სართული კომერციული და საოფისე სივრცეებისთვისაა განკუთვნილი, ხოლო მერვე სართულიდან იწყება საცხოვრებელი ბინები, საიდანაც მთელ თბილისზე პანორამული ხედები იშლება. მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი საკენი ერთ სივრცეში აერთიანებს ყველაფერს, რაც ჩვენი მობინადრეებისთვის კომფორტულ ცხოვრებას უზრუნველყოფს. ჰიპერმარკეტი გასტრონომი, ოქტოპუსის 25 მეტრიანი აუზი და ფიტნეს კლუბი, სოლო ლაუნჯი, პადელის კორტი, 500 ავტომობილზე გათვლილი ხუთდონიანი ავტოსადგომი და სხვა ობიექტები. საკენში მშენებლობა ხორციელდება საერთაშორისო წამყვან ბრენდებთან პარტნიორობით, როგორებიცაა შვეიცარიული კომპანია Schindler-ი, რომლის უახლესი თაობის ლიფტები ჩვენი მობინადრეების მაქსიმალურ უსაფრთხოებასა და კომფორტს უზრუნველყოფს. გერმანული კომპანია Schuko, რომელიც 70 წელია კარფანჯრის და საფასადე სისტემის ლიდერი მწარმოებელია მსოფლიო ბაზარზე. გერმანული კომპანია NBK-ს უმაღლესი ხარისხის საფასადე მასალა ტერაკოტა იქნება გამოყენებული საკენის ფასადზე. და ასევე კომპანია აკუსტიკო, რომელიც უზრუნველყოფს ვიბრო და ხმის იზოლაციას, რაც თქვენი მშვიდი და მყუდრო ცხოვრების გარანტია. საკენი არ არის მხოლოდ საცხოვრებელი სივრცე. ეს არის 15 წუთიანი ქალაქის კონცეფციით შექმნილი პროექტი, რომელიც პასუხობს თანამედროვე და ურბანული ცხოვრების წესს.